აღდგომის მომდევნო კვირას აღინიშნება კვირას ცხოვრება. Მას თომას კვირასაც უწოდებენ. Რა დატვირთვა აქვს ამ დღესასწაულს, ამის შესახებ გურჯაანის სამების საკათედრო ტაძრის მღვდელმსახური მამა ვაჟა სონგულაშვილი მოგვაწყდის ინფორმაციას. აგულოცე დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ტელეკომპანია გურჯაანის ახალ ამბებში. ქრისტე აღსდგა. Აღდგომიდან ამაღლებამდე მსგავსად მესალმებით ღმერთმა დაგლოცოთ და სიხარული, აღდგომის სიხარული წუფევდეს თითოეული ადამიანის გულში. Სამუდამოდ წუფევდეს აღდგომის სიხარული. Ია. მამაოჟა, რა ისტორია აქვს კვირაცხოვლობის დღესასწაულს და რატომ აღინიშნება აღდგომის მომდევნო კვირას? მართლმადებლურმა სამყარომ, თელმა მსოფლიომ აღნიშნეთ ვიზეიმით. Udidesi, trebuie să auto trebuie să sauli, aghdgomis trebuie să sauli, Hristos trebuie să aghdgomis tre. Dideba da madluba gmerts, rom ai sam shvidat gavliet, shezlebis da gvarat, es dres da mivedit dres asaulamde, da tkvenis rom aghdgomis shemdegi kvira, itsodeba kviratskhovloba, anu kvira gatsotskhlebuli. Da meore na ese kidev ro Thomas kvira. Ara datvirtva ak amas tkvenis rom atskhovari აღდგომის შემდეგ გამოეცხადა მენელსაცხებელი დედებს მოციქულებს და კვირაცხოვლობასაც გამოეცხადა უბრალოდ მანამდე გამოცხადებებში როცა ეცხადებოდა მოციქულებს თომა მოციქული არ იმყოფებოდა იქ აქედან გამომდინარე თომა მოციქულმა იცით თქვენ რომ მოციქულემ რო ახარეს თომა მოციქულს რო აი ჩვენ ნახეთ მაცხოვარი გამოგვეცხადა და გვესაუბრა და თომა მოციქულმას თქვა შემდეგი სიტყვები სახარებაში სახარებიდან ვიცით რომ თუ ჩემი ხელით არ შევეხე მის სამწვალებს ვარ დავინახავ თუ არ შევეხები ჩემ მის სამწვალებს ჩემთვის არ დავდებ მე ვერ ვირწმუნებ და აი კვირაცხოვლობას მაცხოვარი მერვე დღეს აღდგომიდან მერვე დღეს მაცხოვარი გამოეცხადა მოციქულებს მათ შორის იყო თომა მოციქულიც და თომა მოციქულს უთხრა რომ აი აჰა აი ეგე ჩემი ხელი და დასდე და შემომდა ნახე რა შეუბნება რომ შენო მე რეუბნება თომა მოციქული რომ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი ანუ ირწმუნებს რომ ჭეშმარიტად აღსდგა და ნახეთ რა საოცარ სიტყვებს ეუბნება მაცხოვარი თომა მოციქულს და იქ მყოფებს ყველა მოციქულზე თითოეულ ჩვენგანს ჩვენს ხშირად გვემართება ხოლმე ეს რაღაცა გვინდა რომ ჩვენი თვალით ყველაფერი და ამ დროს უნდა ირწმუნო ადამიანი და შემდეგ სიტყვებს ეუბნება თომა მოციქულს და მაცხოვარი რომ შენო მიხილე და მირწმუნე ნეტარია ის ადამიანი ვისაც არ უხილავდა მირწმუნებს და აი ამიტომ აქედან გამომდინარე ის რომ გაცოცხლებული კვირა ანუ მაცხოვარი გამოეცხადა სრულად მოციქულებს და შემდეგ თომას კვირას ეწოდება იმიტომ რომ თომა მოციქულსაც ანუ თვითონ დაეჭდა ესე ვთქვათ ანუ გამოკულებ გამოძიება ანუ ისეთი თვისება ქონდა თომა მოციქულს რომ უნდა გამოეცხა თავის თვალით უნდა ენახა თავის გონებით უნდა აღექვა ის ყველაფერი რაც მოხდა და ისე დარწმუნდებოდა და აქედან გამომდინარე თომა მოციქულის რა თქმა უნდა დარწმუნდა რომ ქრისტე აღსდგა და ამიტომ ეძახია ჰქვია შემდეგნაირად რომ არის თომას კვირა კვირაცხოვლობას წირვის დასრულების შემდეგ გრიგდება არტოსი რა არის არტოსი და რა დროს უნდა მიიღოს იგი მრევლმა არტოსი ეს არის წმინდა პური, როდესაც აღდგომის ღამისთევის შემდეგ, დასრულების შემდეგ იდება აღსავლის კარებიც, რომ ერთ კვირას უღი არის და რატომ არის აღსავლის კარი ერთ კვირას? სასუფთავის განსახიერებს იმას, რომ მაცხოვრის ჯვარცმით და აღდგომით სასუფთავის კარები გაიხსნა და საკურთხეველი ხო სასუფთავის განსახიერებს და ეს აღსავლის კარი განსახიერებს სასუფთავის კარი გაიხსნა ჩვენ ცოდვილებისთვის, თითოეული ადამიანის მონანული ცოდვილებისთვის. და აქედან გამომდინარე ღია არის ხომ და სადღესასწაულოდ ესე ღია არის ხომ და მახსავლის კართან კარში დგას პატარა მაგი და სადაც არის რამოდენიმე პური ესე ვთქვათ არტოსი გამომწყვარი უნდა ქონდეს ზემოდან ბეჭედის ჯვარი რის სახით ეს განასახიერებს იმას რომ თქვენ იცით რომ აი როგორც წეღან ვახსენეთ აღდგომის შემდეგ ამაღლებამდე კვირაცხოვლობამდეც მაცხოვარი ეცხადებოდა მოციქულებს ესაუბრებოდა და აი სწორედ ამას განასახიერებს რომ მათთან ერთად ტრაპეზა კიდევაც რომ ამას განასახიერებს რომ აი მაცხოვარი მა მიუხედავად რომ ჯვარზე გაეკრა აღსდგა მაცხოვარს არ დაუტოვებია თავისი მადლი არ ტოვებს მიწიერ ადამიანს და რა თქმა უნდა ამას განასახიერებს ანუ იხსენებს ეკლესია იმას რომ აი მაცხოვრის აღდგომის შემდეგ უფალი ჩვენთან არს და უფალი ჩვენთან ტრაპეზობდა კიდევ და მოციქულებთან ტრაპეზობდა კიდევაც და აი ამას განასახიერებს საერთ წმინდა პური რომელიც განსაკუთრებულად უნდა სათუთად მოუფრთხილდე მხოლოდ წელიწადში ერთ დღეს რიგდება კვირაცხოვლობას და ეს უნდა ძალიან წვრილად დააკუცმაცო ესე ვთქვა გამოაშრო კარგად რომ არ მოხდეს შემდეგ რამე დაუბლება რაღაცა დიახ ხშირად აინტერესებს სეფისკვერისგან რითი განსხვავდება არტოსი ეს არის წელიწადში ერთხელ აუშვოთ აღდგომის დღეს რო იკურთება ნიშნად მაცხოვრის ხსოვნებისა მაცხოვრის დიდებისა
და წელწადში ერთხელ ანუ იკურთხება განსაკუთრებულ ლოცვა იკითხება, იკურთხება ახსავლის კართან დატვირთვაც აქვს თვითონ ეს და უძლურების ჯამს აქვს ყოველთვის უძლურების ჯამს, სნეულების ჯამს, უიმედობის ჯამს, აი რომ გაგაძლიეროს რომ რაღაცა მიახლოს, სიწმინდე ძალა მოქცეს, სიხარული მოქცეს, რომ აი დილის ლოცვის შემდეგ უნდა მიიღოს ადამიან მარტოსი, შემდეგ სეფისკვერი ნაკურთხი წყალი და ესე გაძლიეროს თავის Da, dar acolo ce uznoze unde am iubit, asta specialuri lotuat sa iei kitros. Uznoze unde am iubit, asta tili sa iei. Şemdeg mie, sa da mie. Dar atunci ma unda uznoze unde am iubit. Acht gomi şemdeg rogor unda mo ikces umreuli. Ai xşire dar is xal merom at azari itsleba eclesia şi agardadian rasur ce tii ma da mie nebs romle bits zeimi cheft ne acht gomas eziare ne axare ba chabares tumca ari xal me xşire problema ro şemdeg eclesia bits arien teba. Ia, sau tari madliacus, ragaz, sas au leni tau cuțerele, madliacus, aghd gomis marhua stuiton. Da, este tim madliac, rog, ole la Damian, Adamian, sau Guertianus. Șele va vin mi-ar da diodes, azași, da, ia, didi marhua, aghd gomis marhua, ai boluc iraris, ai knebes boluc ira ce vine, ai suaconia, șehe, ba, ole, ramdeni Adamiani, moi, ramdeni Adamiani, mințeas. Pandemiei dros, samțucarul, ciamușul de eclesie, ramdenia, adamien, dabruna, eclesie, și sau țării ramei, o tutu, n-ai ce-mi zgarșem. Zalian beuri adamien, dabruna, zalian beuri adamien, ma, sarebat, cu zalian beuri adamien, te li marho ce ina, ha, boluc, viratski ce ina, ha, da, atkma unda eziara, zalian beuri adamien eziara, tundați ro, oriceli, ha, copilat, azaș, hoi, stina, perioade, virat, scondă, da, n-ai sau țării, enita, oțărili, zalada, madli, supevda, Da, amas avunici n-au dicit de vătrom, dar sauțari madli, am boluc, iraz gansa cu trebuie vătrom, beuri adamiani, moi, ana beuri adamiani, da, ene de declesie și beuri adamiani, smu asmenina, asmenina sahare, ba, utahavi, im trebuie să audem zemia, rebina, munațile, ba, ahdugoma se ziara, da, dideba, da, madlu, ba, mersa, mistis, da, unda, trila tu irot, ce în ratma, unda, fizicul, marfa da strul, da, magra, marfa da strul, ba, nu s-o radgami, câte harasuturi, რომ მარხვა ფიზიკურად კი დასრულდა და მაგრამ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ეს მარხველობა, ანუ მუდამ უფალთან ყოფობა. ხო, აი მარხვის დროს ხო სწორედ ეს დატვირთვა აქვს, რომ შენ უფრო განიწმინდო და უფალთან იყო. მაგრამ მარხვა დამთავრდა და რა დავამთავრო? უფალთან ყოფობა დავამთავრო, ეს უნდა დაუსვათ ჩვენ კითხვას. აი მცირეოდენ ნაბიჯს რო წინ გადადგავ, სადღაცას მიზანს რო უნდა მიაღწიო, ნაბიჯის გადადგმა საჭიროა. ნაბიჯს რო უკან გადადგავ და შესვენების პერიოდი გაქვს, ვარნიშნავს რომ შენ ნაბიჯი უკან გადადგა. ამ შემთხვევაში ვერასდროს მიზანს ვერ მიაღწევ ადამიანს, ანუ Verasode sa sufelos vermi actus adamian. Aia poroti ce sa prebuli, aro, atom gat sa hteba hon, marcus perioge, aro, mobilize bas wachten, ce intavizas, marcus merept, ca si se așeba, greuba, aro, ceamasma, aro, gadatul lui Tidihani, aro, aro, apconi, aro, am dros, ola ferit uilie. Iar naprovane bi s-o doți, știi? Naprovane bi s-o doți, sasmelis, uzomot smam, da, u controlot suam smam, zalian beurm zimet s-o doți, ce gag dos, Vidre, ahdgomis marhuam de iho adamiani, da, is madli ratski akripe, ahdgomis marhuași de ahdgomat ghes, ucvata gata obinos, ucvata ești samșit agartuas is madli, zgavsi șem tu ebi copila samțuharot, ari samțuharot, boroti sore dakari ce sa frebuli, da, ce unda, ai sore damas nici ne-au strâng, marhua da strul, da, magra mama drul, dar da strul ebule, mitoro, muda, munda, istrafodis adamiani, gmertis, tista, gmertis, kenda, arunda, cerdebodis, ai marhuidan, marhuam de ahdgomi, da, ahdgomi, da, ahdgomi, da, arunda, ihos, tu șen ahdgomi si harulit, mcire odenit mai înțe, ziare Christes. Cirea de aici mai zice, este ziare banișnă, sunt ganița de siharul. Mașin, șeuzele beli, iar rogor șeuzele beli, este citcă voda siharul, de ulic hore bisa, rogor știu tot mați hore, am băut nevar ulic hore bisa, a ies mi-a tot voda dat o. Asta rom, me, tot tot el asta, el asta mă uțu de pide vas ro, ce în mreu sa asta, el asta rom, marhua și rat, cum am dat ideea o pasrom, mă gluc, ana eclesie și magra, marhu smereț, unde da, da, od getem tkicet, da, ce în zalian, beurgel, natla, da, goana, ha, mertma, rauden, nișnulovania, te da eclesia, ce în zalian, beurgel, da, goana, ha, da, gasa steli jams, rogur, gas de da eclesia, tkicet, mkarat, soret, Adamianis, ხთვისმ სახურების თვის რა თქმა უნდა პირველი სკოლისა და შემდეგ ადამიანს როგორ როგორ ზრუნავს ადამიანს და ადამიანის სულების გადარჩენას. Დიდი მადლობა მამაჟა რომ იღე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა და ასეთი ამუწრო ინფორმაცია მოგვაწოდეთ კვირაცხოვლობის დღესასწაულის შესახებ. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის ღმერთმა დაგლოცოთ თქვენ და აღდგომის მადლი გეწეოდეთ თქვენ სრულიად საქართველოს მთელ მსოფლიოს მშვიდობა და სიხარული მოგმადლოს და რა თქმა უნდა თქვენი ჩვენ ვიცით რომ აი აღმაღლებამდე ჩვენ ერთმანეთს მივესალმებით ქრისტიანობით მე მშვიდობებით ქრისტიანობით და ქრისტიანობით კეშვარი და დახტკა